Ქალბატონ ნინო, მოგესალმები კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩართვისათვის. ქალბატონ ნინო, წელს თავდაცვის დაფინანსება ნაწილობრივ შეიზღუდა. აქ არის პატარა დეტალი, ანტისაჰაერო სისტემის გაძლიერებაზე მიმართული ძალისხმევა შეჩერდა კოშკეში ჯერჯერობით, თუმცა ბიუჯეტიდან ნაწილობრივ დაფინანსება გაიზარდა. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა იყოს თუ არა თავდაცვა პრიორიტეტი საქართველოსთვის იმ რეჟიმში, რა რეჟიმში ჩვენ ცხოვრობთ ოკუპირებული ქვეყნის სტატუსით? მოგესალმებით. პირველეს ყოვლისა მინდა თქვა, რომ მე ვთვლი, რომ ყველა მიმართულებით ჩვენი ხელისუფლება არის აბსოლუტურად არაეფექტური და არაკომპეტენტური. აქედან გამომდინარე, ნამდვილად პრიორიტეტად მიმაჩნია, რომ ყველა დონეზე ეს ხელისუფლება შეიცვალოს და მოვიდეს ის ხელისუფლება, რომელიც ქვეყნისათვის მართლაც სასიკეთო საქმეებს, მნიშვნელოვან საქმეებს გააკეთებს. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც ადგილობრივი არჩევნები, რომელიც, ესე ვთქვათ, რა თქმა უნდა, საპარლამენტო არჩევნების შემდეგ მნიშვნელოვნად ცვლის ქვეყნის გარემოს და ცხოვრებას, და მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენმა მოსახლეობამ სწორი გადაწყვეტილებები მიიღოს, რომ მუდმივად მთავრობის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების კრიტიკა არის მოდეს ქვეყანაში, და სამართლიანი კრიტიკა, თორემ ხა საკრიტიკო ელემენტები ყველა მთავრობას აქვს ყველა ქვეყანაში, მაგრამ საფუძვლიანი კრიტიკის საფუძველს არ უნდა იძლეოდეს ხელისუფლება. ამ კონტექსტში აჭკომე ვისარგებლებ შემთხვევით, და ზუსტად ორი წამი ვიტყვი იმას, რომ დღეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა ოპოზიციური პარტიების. არის უპრეცედენტო მოვლენა საქართველოს ისტორიაში, რომ პრაქტიკულად ყველა ოპოზიციური პარტია, თითქმის ყველა, გაერთიანდა, რომ კოორდინირებულად იმოქმედოს, და ეს აჩვენებს იმას, რომ ვინმეს აკვიატებული კი არ აქვს ამ ხელისუფლების კრიტიკა, არამედ სრულიად ოპოზიციურ სპექტს მიაჩნია, რომ ქვეყანა არის არაკომპეტენტური და არაეფექტური გუნდის ხელ ში და რეალობა შესაცვლელია. აქ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენი ამორჩევლის პოზიცია, და შემთხვევითი არ არის, რომ მე ზურგს უკან სულ მაქვს ეს სამი ნომერი, რომ ადამიანებს ახსოვდეთ, რომ თუმად უნდათ, რომ ქვეყანა დაცულიც იყოს, ქვეყანა სწორად ვითარდებოდეს, ბიუჯეტიც სწორი პრიორიტეტებით იყოს შედგენილი, უნდა შემოხაზონ სწორედ სამი ნომერი და მოგცენ საშუალება კომპეტენტურ ადამიანებს, რომ ქვეყნის მართვა დაიწყოს. ახლა რაც შეეხება თავდაცვას და ბიუჯეტს, ბიუჯეტი ზოგადად, მე ვთვლი, რომ ჩვენს ქვეყანაში ბიუჯეტი უნდა იყოს სოციალურად ორიენტირებული, უფრო მეტიც, არჩილ, მე ვთვლი, რომ ჩვენ უნდა გვქონდეს სოციალური სახელმწიფო, იმიტომ რომ აქ არ არის მემარცხენეობაზე ლაპარაკი და ლაპარაკი იმაზე, რომ სახელმწიფო ყველა უნდა არჩინოს, აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ სახელმწიფო უნდა იყოს სოციალურად ორიენტირებული, და ისეთ ქვეყანაში, როგორიც არის საქართველო, სადაც მოსახლეობის 2/3 სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს, დიახაც, რომ სოციალური ბიუჯეტი უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვანი. ხოლო რაც შეეხება თავდაცვის ბიუჯეტს, მე პირდაპირ გეტყოდით, რომ ჩემი პრიორიტეტი, როგორც პოლიტიკოსის, არის ძალიან პრაგმატული, და ჩემი პრიორიტეტი არის ის, რომ ქვეყანამ ყველაფერი გააკეთოს იმისათვის, რომ მას თავდაცვითი მექანიზმების ამოქმედება არ დაჭირდეს, იმიტომ რომ ჩემთვის სრულიად ნათელია, და მე ვფიქრობ, რომ ეხა ვისაც ოდნავ პოლიტიკა და ელემენტარული პრაგმატიზმი, პოლიტიკა ესმის და ელემენტარული პრაგმატიზმი აქვს, ყველას ესმის, რომ ვერანაირი თავდაცვის ბიუჯეტი საქართველოს ვერ მისცემს ისეთი დაცვის გარანტიებს, თუ ლაპარაკია რომ რუსეთისგან დაცვაზე, როგორიც შეუძლია მოქცეს მოლაპარაკების პროცესს და დიპლომატიურ პროცესს. თავდაცვის ბიუჯეტზე როცა იყო ლაპარაკი და როცა საუბარი იყო, აი თქვენ ახსენეთ თქვენ შესავალ სიტყვაში საჰაერო თავდაცვის სისტემები, მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ წინა თავდაცვის მინისტრები რასაც აცხადებდა ბატონი ალასანია, რომ რაკეტ საწინააღმდეგო სისტემა უნდა დაიდგას თურმე საქართველოში, და ამაში ათეულობით და ლამის ასეულობით მილიონი დოლარი უნდა დაიხარჯოს, ეს იყო მავნებლური განცხადება საქართველოსათვის, იმიტომ რომ რაკეტ საწინააღმდეგო სისტემა არის სწორედ ის სისტემა, რომელიც ყველაზე მეტად მიუღებელია რუსეთისათვის. რატომ იცით ხა, ვინც ამ საკითხით ინტერესდება, ხა ტექნიკურ დეტალებში ვერ შევალდა, ეს რაკეტ საწინააღმდეგო სისტემის დადგმის ინიციატივა ჩვენ დაგუჭდა იმ ფასად, რომ აფხაზეთთან და სამაჩაბლოსთან ორ კვირაში რუსეთმა ხელშეკრულება გააფორმა. ასევე შემიძლია გითხრათ, რომ ის მოქმედებები, რაც თავდაცვის მიმართულებით ხორციელდება, ჩემი აზრით არის არა
თავდაცვის უნარიანობისაკენ მიმართული, არამედ პირიქით იმისაკენ, რომ მაქსიმალური პროვოცირება მოხდეს რუსეთის. ეს იყო მაგალითად იგივე სამხედრო წურთნები, რომელზეც მე გავაკეთე ჩემი განცხადება, როცა ამერიკული დროშებით ამერიკული ტანკები დარბოდა წინ და უკან ცენტრალურ მაგისტრალზე რუსული სამწუხაროდ რუსული იქ არსებული ბაზიდან 500 მეტრის მოშორებით. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაზე მნიშვნელოვანი თავდაცვა არის საქართველოსათვის ის, რომ დიპლომატიური გზებით აცილებული იქნას თავიდან ნებისმიერი საფრთხე. ყველაზე დიდი რესურსი უნდა ჩაიდოს, ამ შემთხვევაში უფრო ინტელექტუალური და პრაქტიკული და თეორიული რესურსი იმაში, რომ გაიმართოს პირდაპირი მოლაპარაკებები რუსეთთან, თორემ ვერანაირი ვერც 600-ი, ვერც 680 მილიონის, ვერც პირდაპირ გეტყვით 1 მილიარდიც რომ ჩავდოთ ჩვენს ბიუჯეტში, ნამდვილად ვერ გუშველის, თუ ისევ საომარი მოქმედებები ღმერთმა არქნას და დაიწყო და ჩვენ დიპლომატიით ვერ შევძელით ამ პრობლემის მოგვარება. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ნინო, გისურვებ წარმატებებს და უახლოეს დღეებში აუცილებლად სხვა თემებზე ერთად ვისაუბრებთ, ასევე მე კი უბრუნდები. დიდი მადლობა და ასევე ვიტყოდი ერთ რამეს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, ეხა ბიუჯეტზე დღეს გახმოვან და ეს ინფორმაცია ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ვიცოდეთ რამდენად ეფექტურად იხარჯება ის თანხები, რომელიც არის თავდაცვის სამინისტროში და რამ განაპირობა ან კლება, ან რამ განაპირობა ის ცვლილებები, რომელიც ბიუჯეტში იქნება. ამის ანალიზი საშუალებას ალბათ გვექნება, დიახ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მე არ ვამბობ იმას, რომ ჩვენ თავდაცვა საერთოდ არ უნდა გქონდეს, რა თქმა უნდა ყველა ქვეყანას მინიმალური პაკეტი, როგორც ეს თუნდაც შვეიცარიას აქვს, ამ მიმართულებით გამოყენებული უნდა გქონდეს, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ჩვენ მართლა გვინდა რომ დაცულები ვიყოთ, თუ ჩვენ მართლა გვინდა რომ შვიდობა გქონდეს ქვეყანაში და მართლა გვინდა რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა აღვადგინოთ, ეს გზა გადის მხოლოდ და მხოლოდ დიალოგზე და ეს ხვათაშორის დღეს დაადასტურა ნატომ, რომელმაც გააკეთა ხელახალი განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ნატო და რუსეთი გადადის ახალ ეტაპზე მათი, ესე ვთქვათ, თანამშრომლობის. ეს ახალი ეტაპი არის ერთის მხრივ შეკავება და მეორეს მხრივ აქტიური დიალოგი რუსეთთან. ასე რომ გასაგებია, რომ ბურჯანაძის არ ჯერათ, მაგრამ ნატოს მაინც დაუჯერონ, ამ მიმართულებით არ იქნება ცუდი. ძალიან დიდი მადლობა, მე დაუბრუნდები ჩვენ სტუმრებს.